მოგესალმებით შემომეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო რაიდერ ვეითი. ასეთ თემაზე აბეზარი შეყვარებული ვნახოთ. ვნახოთ რას აპირებს ეს ადამიანი, რას გიპირებთ ეს ადამიანი, რა აქვს ჩაფიქრებული, როგორ შეიძლება მისი მოშორება, რა თქმა უნდა ეს შემთხვევაში თუ თქვენ ეს გსურთ. Da, nu am drăgăt, credă, თქვენ am pomze, თქვენი ემოციები. Dar ce video bolunde, mi s-a interesat, este tema. Rogor, credă, თქვენ ორივეს ერთად ნახოთ. Rogor, credă, თქვენ ორივეს ერთად. Abezari, baglonici, abezari, tapanis, pțemeli. Când ești ადამიანი იყოთ როგორც აი მოსონხათ ძალიან ძალიან როგორც ძალიან მაგარი ქალია ისე მოსონხათ ისეთი მიზიდულობა აქვს თქვენს მიმართ და ეხლა შეხედეთ ნახეთ მონეტების მეფე ჩანს ეს არის საკმაოდ შეძლებული ადამიანი თავისი ფინანსური კალათი აქვს ძალიან ძალიან მშვენიერი და ძალიან კარგი მაგრამ ოჯახი აქვს ამ კაცს ოჯახი და ესე იგი მის ზურგს უკან აი ეს ქალბატონი ეს ქალბატონია, რომელიც ძალიან არის გაბრაზებული, ძალიან გაავებული. Ანუ ჩანს რა, ну რაღაცნაირად მთელი ცხოვრება ჩანს კონკრეტული პიროვნების. Ერთის ფრიყაღებული, დაოჯახებული მამაკაცის და მეორე თქვენი. Აბა ნახოთ ერთის შეხედოთ თქვენ როგორ ხედავთ ამ სიტუაციაში. Თქვენ როგორ ხედავთ, თქვენ ამოქვედით როგორც ორი ქალბატონი, ერთი იმპერატორი ქალი, მეორე მეორე კვერთხების დედოფალი, მოკლედ მაგარი ქალი ხართ და კარგი ქალი რო ხართ, იმიტომაც დაგადგათ თვალი აი ამ კაცმა. Და ნახოთ აბა ეს კაცი როგორ გამოიყურება, ვინ არის. Ოხ, როგორ მოლოდინის რეჟიმშია. მამაკაცებს ძალიან დიდი უნარი აქვთ მოთბინების, მოლოდინის. Აი ლოდინის შეუძლიათ დითხანს, თვეობით, წლობით. Ნახეთ მისი მიზანი, მისი გეგმები, მისი ფარულის ზრახვები. მისი ფარულის ზრახვები რა იქნება? Რა იქნება? Ფიქრი, ფიქრი, ნერვიულობა, დარდი თქვენთან დაკავშირებით. Როგორ უნდა დაგიახლოვდეთ, როგორ უნდა დაგიახლოვოთ და ასე შემდეგ. Ნახოთ თქვენი გრძნობები, აბა ერთი შევეკითხოთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები. თქვენ ნახეთ ამოვიდა აი ასე ხმლების მეფე. მის თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ ცოტა არ იყოს უკვე გაშინებთ, იმიტომ რომ აქ ამოვიდა ხმლების მეფე. Გაშინებთ ეს პიროვნება. Შეიძლება არც არაფრის გამკეთებელი არ არის, მაგრამ დისკომფორტს გიქმნით. Იმიტომ რომ უკვე თავს ვერ იკავებს ეს ადამიანი. Ძალიან სპეციფიკური ინფორმაცია. Ძალიან. Ცოტა ხნის წინ ვესაუბრე ადამიანს, ზუსტად ანალოგიური ისტორია ჰქონდა მას. Და კიდევ მოდის გესმით, კიდევ მოდის რაღაცა, კიდევ იმ პალასაზე ვიმყოფები და მოდის ეს ინფორმაცია. Ვნახოთ ახლა ეს კონკრეტული ქალი, ამ კაცის მხარეს ვინც არის, ცოლია თუ ვინც არის, რომელიც იბრძვის იმისათვის, რომ აი ეს კაცი შეინარჩუნოს. Aha, ეს ქალბატონი ფაქტიურად ავატარის აი ამ დარდისგან და სევდისგან, იმიტომ რომ მას უწევს ბრძოლა. ბრძოლა. ბრძოლა ფაქტიურად ორი ადამიანის გათიშვაზე, ორი ადამიანის დაშორებაზე უწევს ბრძოლა. აი ამას, აი ამ ქალბატონს, რომელიც მოიაზრება ამ მამაკაცის მეუღლედ ან ყოფილი საყვარელი. ესე. Ეხლა ვნახოთ თქვენ როგორ გრძნობთ თავს ამ სიტუაციაში. თქვენ როგორ გრძნობთ თავს ამ სიტუაციაში. Ეს ნახეთ როგორი სიტუაცია. Თან ხიბლავთ ეს სიტუაცია, რომ ვიღაცას მოსწონხართ და თან ეს ვიღაცა არის კარგი ვიღაცა, კარგი პიროვნება, კარგი მამაკაცი. Თან ეს ხიბლავთ. Თან მეორეს მხრივ თავს იკავებთ. Მოკლედ ნახოთ თქვენი ჩაბმა ამ სიტუაციაში. Ეს ადამიანი როგორ ინტერესშია. Magram vera pe sferi sau ver gabi dau
თქვენთან ასე ვთქვა, თქვენს პირად საკითხებში შემოჭრას, ვინაიდან მისი ნიადაგი, მისი საფუძველი არის ძალიან არამყარი. Roi, თქვენ ასეც ვერ გათავხედდება. Ნახოთ, თქვენ სად ჩანხართ მის ცხოვრებაში, თქვენ სად ჩანხართ. Თქვენ ხართ მისთვის ემოციური გარღვევა, ტიპიური ემოციური გარღვევა. Ეს ადამიანი ნერვიულობს ძალიან თქვენ შესახებ. Მისი პატივმოყვარეობა ჩანს, აი ზოგადად ეს კაცი არის ძალიან პატივმოყვარე. Როგორ თუ თქვენ არ აქცევთ მას ყურადღებას, ეს არის მეფე, ხმლების მეფე, პატივმოყვარე, საკუთარ თავზე დიდი წარმოდგენით და აგრეთვე თუ დაშჭირდა შურის მაძიებელიც. Ამ დროს თქვენ როგორ ჩაღართ, თქვენს გულში რა ადგილი უჭირავს ამ კაცს, ნახოთ, თქვენს გულში, აი ესეთი ადგილი უჭირავს ამ ადამიანს, თუმცა ყავთ გულში ეს ადამიანი, გეფიქრებათ, მაგრამ დისტანციას ამჯობინებთ, ნახეთ, დისტანცია, თქვენ აქეთ, ის იქით, თუ რომელია, არა, თქვენ აქეთ და ის იქით, ნახეთ, როგორ დისტანცია. Მხოლოდ საუბრები, მხოლოდ ინფორმაციული გაცვლა, გამოცვლა, თქვენ შორის არის დიდი ბარიერი. Ამ ბარიერის გადალახვა უბრალოდ არ შეიძლება. Უბრალოდ ცალმხრივი სურვილია ეს უფრო. Ცალმხრივი სურვილია და ორმხრივი რო იყოს, მაშინ კი ბატონო, გადალახავდით ამ ბარიერს და იქნებოდით ერთად. Ეხლა ვნახოთ, შევეკითხოთ, რამდენად მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა. Რამდენად მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა. Ეს ურთიერთობა ჩანს ცოტა არ იყოს, აი ესეთი ავადმყოფური ატმოსფეროა, გასაცმენტია, განსაკურნია, პიროვნების, აი ამ ჩაფიქრებული პიროვნების გონებაში სად არის, აი ეს გონებაში ხდება რაღაცა ცვლილებები, შეიძლება ნერვული, შეიძლება ასაკობრივი, რაღაცა პრობლემები, ჯანმრთელობის პრობლემებიც არ არის გამორიცხული. Მოკლედ საჭიროებს ეს პიროვნება რაღაც მკურნალობას. Ეხლა ვკითხოთ ჩვენ, ანუ ვსაუბრობთ რაზე, აბეზარი პარტნიორი რომელიც გაწოხებთ. შევეკითხოთ ეხლა თავის დაღწევა ამ ადამიანისგან როგორ ჩანს. Და ვინ არ ან რა დაგეხმარებათ აბეზარი ადამიანისგან თავის დაღწევა. Აბეზარი პარტნიორისგან უფროსად. Თქვენ ჩანხართ გამარჯვებული, დამშვიდებული და სამშვიდობოს გასული და ეს ადამიანი კი აი ასეთნაირად ფაქტიურად გლოვობს, რა ასიცით, რომ დაკარგა ნადავლი პირდაპირი მნიშვნელობით. ნადავლი დაკარგა. Თუმცა აქვს მას პერსპექტივა, ნუ რაღაცნაირად რომ განაახლოს ეს ურთიერთობა, მაგრამ იმდენად უკვე დარწმუნებულია, რომ ამას არაფერი აღარ ეშველება, რომ აღარც უნდა აი ეს რაღაცა აქტივობები ჩაატაროს. შემდეგ ვნახოთ აბა თქვენი გზა და მისი გზა. თქვენ ცალკე ხართ, ის ცალკეა. თქვენ თქვენი გზა გაქვთ, მას თავისი გზა აქვს. თქვენ ორივეს კი ცალ-ცალკე ქფარველობთ მთავარანგელოზი. აი ესე ხართ. დისტანციურად ჩანხართ ჩემო მეგობრებო. გამართლება თქვენ და მას, ნახოთ, გამართლება. გამართლება თქვენ და მას. თქვენ ჩანხართ აი ფინანსურად გაძლიერებული, როგორც მონეტების დედოფალი და თავის დაღწევა ამ პიროვნებისგან. აი ესე. თუმცა მენტალურ დონეზე ეს პიროვნება მაინც არ განებებთ თავს, ფიქრებით. Ну, თვალი თვალს რომ მოშორდება, როცა გაშორდებით ამ ადამიანს, ან დისტანცირება მოხდება, მე როგორ ჩაქრება ეს ამ პიროვნების გრძნობები, იმედია. მისკენ არ არის კარგი ამბები. მისი ჯანმრთელობის პრობლემა ჩანს და შეიძლება რამე გაიგოთ,
uahoves periodchi, rats razedat zalien dagzgdebat guli. Razedat zalien dagzgdebat guli. Tkven chanhart ai ak marto finansebtan ertat, magram ukmaqopilo da sevdiani pirat sakitkhebtan dakavshirebit. Ai eseti ragatsa mokle istoria tsamakitkhat arom და მომიყვარდა რომ კონკრეტულ პიროვნებებზე, კონკრეტულ წყვილზე, აბეზარ პარტნიორზე, რომელიც გაწუხებთ, რომელიც გინდათ რომ მოიშოროთ თავიდან, თუმცა გულგრილი არ ხართ ამ პიროვნების მიმართ. აი ესეთი სიტუაცია. Შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Თითოეულ თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. Și găsește ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 573 597 573 597 573 Minda gisurot jamtheloba, bedinireba, kargatqopna da erts vitqodi kidev rom nu moabezrebt ertmanets tavs, nu sheashinebt ertmanets da nu dazapravt ertmanets, nu daatsqvitavt ertmanets nervebs, tu giqvart ertmaneti giqvardet, tu arada mashin dashordit khalkno. Siqvaruli ar aris es rom sheatsukhot adamiani, siqvaruli ar aris es rom karebisken iqurebodes da eshinodes rom tkven არ შემოხვიდეთ ამ კარებში. Სიყვარული არ ქვია ამას, რომ ელოდებოდეს აი თქვენგან აგრესიას. Ეს არ არის სიყვარული. Სიყვარული არის სითბო. Სიყვარული არის გაგება. Სიყვარული არის გვერდში დგომა და სიყვარული არის ჰარმონია. Ორი სულის ჰარმონია. Აი ეს არის სიყვარული. Მინდა გიწუროთ აი ესეთი დიდი ჰარმონიული სიყვარული, ბედნიერება და ღვთისმსახურება ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.